გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ საბა და დღეს ვაგრძელებთ ეპიზოდებს ჩემ ძმასთან ერთად. გამარჯობა. მე ტელეფონი ჩავთვე, გამარჯობა, რა იყო? ა ბიჭო, სად ხარ? ბიჭო, არ ვიცი, იქ ვარ და ლაშასთან. მე ის რა ქვია, მე აგერ ვდგავარ რა, ლაშა შემჭამა მისიებით და წამომივიდეთ ერთი. კარგი აბა. მანქანას ვიქირავებ. ხო და თანაც შევასრულებ, გაგვიხურა. ბიჭო, მანქანას ვიქირავებ და მოვალ აგე თან. ბიჭო, თან გაგვიხურა საქმეები და ცოტა რო ფული გვექნება, მერე ბლეკ მამბა. კაი, გაგვითიშა და ახლა სადაა? აი, იური გაიგე რა. მოვალ მე ჩემ. ხო. აა მაშინ მაშინ ასე ვიქნები. აგერ ვარ, აგერ. ჰა? აგერ ვარ. აა. მოდი, მოდი, მოდი. აგერ დავაყენე. ჩემ გვერდ. სადაა შენი მანქანა? აგერ. სო, წადი. აია. კაცო დავკეტ. ერთი წუთი. ჯო, ვეღარ წამოდი? ხო, მოვდივარ, აგერ დავკეტე მანქანა. აგერ ვარ, ლაშა, აგერ ვარ, ლაშა, აგერ. დავა. ოპა, ბლეკ მამბა. Hey, come here. I have a job for you. მომეცი რამე. There's just one step left between us and our profits. The guys have already loaded up the product. კარგი. Get in the vehicle and deliver the medicine to this evidence. წავედით. ო, წამ. გაჩე ერთი წუთი. წამა, ჩემ მანქანით. ჩემი აქ იყოს და მერე ხომ მოვალთ რა. ხო. წაიყო. მოი ბიჭო. გააღ. წამა. მაცადე, აუ, ბენზინია შესაძლებელი სხვა მანქანა მოვიყვანეთ. კაი, მოდი შენ მანქანით წავიდეთ. იდი, გავაღე. გავაღე. არ ჯდება ძმა. კაი. ბიჭო. მიდი ჰა, ერთ მანქანებით არ ჯდებით. წამა. ბიჭო, ბლუთუსი ხომ გაქვს ჩართული? კი. ხო, მაშინ ასე ვილაპარაკებთ. შენ რაც გაქვს კარტაზე მისული? არა, ჩემ არა, მაგ არ წახვიდე. მე წამომყევი. ზდაროვა მწვანეების ბანდა. წავედით. ჩქარა წამოვდი. ესე სულ არ ყოფილ ეს. მანქანა უნდა მოვიპარო, ჩქარა. აი ასეთი მანქანა მინდა ვიყიდო. ეს დოჯი? ე, შეთափი ვის ამოვუღე ბიჭო? მოდი რა სიცოცხლე რა. რა მოჩქარა? ჩო, ჩო. წავი, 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 დაჭი, დაჭი, დაჭი. დაჭი. ვახ! წეიყვანე მანქანა? ხო მე შეგხვდები პოლიცია რომ აღარ მეყოლება. წა ლაშასთან მივალ და იცოდე. მოვდივარ, მოვდივარ. აი მეგობრებო, ეს მანქანა მინდა. 2 მილიონი რაღაც. შტრაფიცა. აღარ მომჩერდა პოლიცია. რა არის პოლიციებს ეხმარებით? ალო ძმაო! სად ხარ? პოლიციელებს იმავშობი. ბიჭო მეც მომსდევენ. აგერ ხარ ძმაო? აა, მანქანა დავავტრიე, მაგრამ რაშა უნდა ძალიან ის ახალი არ გამოიყვანოთ. მე ლაშას მივალ და დაგვიანებისთვის. ძმა მეც მისიაზე მივედი. ნუ კაი. Leave the cargo here. ვაიმე რა მანქანაა? ხო მეგობრებო, ხო, კარგი მანქანაა ძალიან. მწვანეზე გეხვეწები. არა ქალბატონო და რა გაგატოვებ ახლა ისეთ საქმეზე ვარ. ბიჭო, ამის მერე შეგიძლიათ რომ იმას ვთქვათ, რაც გინდათ ეს გააკეთოთ. ვაიმე რა მანქანაა? უკაცრავად ახლა. ბარო, ბარო! ბარო. წამო ჩემი მისია შევასრულე. ნაცა მე კიდე ერთი მისია მაგდავს რო. აი წავა. მე მოვიმართოთ ხო? დავიწყებ და ახლა სად მივიდივართ? ახლა უნდა შევაბაროთ ეს მანქანა მწვანეებს. ანუ ლაშას ბანდას. ძმა, Drop the car here. Take the shotgun. Black Mamba is no more number one. ბიჭო, ლაშას ბანდა დამესხვა. ვიცოდი რომ ლაშას ვერ დაუჯერებ. ასე წავიდეთ. ბიჭო, მგონი ლაშამ გვიღალატა. რა გვიღალატა ძმა? რა ქენი შენ სად ხარ? მის ბანდასთან მივედი და კი გამომკლეს. იმიტომ რომ ლაშა მითხრა აქ მიდიო. და ანუ ლაშა მოგვატყუა ძმა და რეკე ხა დროზე მაგ. შენ ბიჭო დებილი ხო არა ხარ ძმა? შენმა ბანდამ კი გამომკლა. რა ის მოკლა ბიჭო, მე შენ მოკლა მინდა კი. დებილი ხარ, გაეთრიე რა ბიჭო. ჩვენ დაგიჭერთ ლოს-ანჯელესში და დაგერხევა. ო ბიჭო აღარ. ო ალო ძმა. ძმაო დამჭრეს. რა? დამჭრეს. სად ხარ ახლა? ბიჭო შავების ბანდაში ვარ. შავები არა, მაგერი ლურჯები ბიჭო. სამავადმყოფოში ხარ? არა ბიჭო, იმათ კლუბთან ვარ. ახლა წავალ საავადმყოფოში. მიგიყვანებენ? ჰა? ვინ მიმიყვანს? ნაცა აგერ მოვალ. მოდი წამიყვანე. ვახ. რას სულ დაჭრები გვაქვს, გუშინ მე დავიჭერი. ბიჭო, ლაშა გამიშვა მანდა ჩემი ანები არიანო. მოდი. სად ხარ? თქვენი ჩემი ძმა მოკალით, ხო? აგერ ხართ. მოდი თქვენ, თქვენი იყავით, ხო? აგერ. ვახ ბიჭო, ცოცხალი აღარ ვარ. მეც მომკლეს. აა მე საავადმყოფოში გადავწევ და ევრია კიდე იქა საავადმყოფოში. მიდი და მოვა. არ კაი, გუში აი იყო გუში პროსტა ვიდეო კამერა დამჩა ისა და ვაგრძელებ. სად ხარ ეხლა შენ? საავადმყოფოში მივალ. მოვალ დაჭი. ბიჭო დაჭრილი ვარ მეც. იგენი დაჭრილი ვარ, მაგრამ იგენი მაინც მოვკალი. ბიჭო, იგენი შოტგანებით არიან. ხო, ვიცი და მე ის ავიღე წკარი ტოპი და მოვკალი, მაგრამ დაჭრილი ვარ ძმაო, ვიცლები სისხლისგან. მე უკვე ძმა, სად ხარ? აგე ვარ ბიჭო. მოდი დაგიჯდები და საავადმყოფოში მიგიყვან. მოდი. მე წავიყვან, მე ძალიან დაჭრილი არ ვარ. დაჭრილი ვარ. მიდი წავდი და წავაყვე. ბიჭო, ძმა, თავს დამესხნე. ბიჭო, წითლების ბანდაა, ძმა. აი წითლების ბანდაა, მაგი ჩვენი ძმები არიან. აბა ძმა, რატო დაგვესხნენ თავს? მესროდნენ. ძმა, ძმაო, მიშველე. რა არის? მესრიან. მოდი შენ. დამხრიტეს. გონი ლაშაა ბიჭო, მანქანა ხეტდება. აა! ძმა!